სკოლების მოსწავლეები აგრესიის ერთ-ერთ მიზეზად ოჯახში არსებულ სიტუაციას ასახელებენ. ამის შესახებ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ ლია გიგაურმა პარლამენტში განაცხადა. რიყის პარკში ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა, თბილისური ბაზარი გაიმართა. დემნა გვასალიამ რამდენიმე დღის წინანდელი საკუთარი ჩვენების შესახებ კომენტარი გააკეთა. კომენტარის შესახებ რამდენიმე წუთში. იცით რა დროს ხარჯავენ ადამიანები დღის განმავლობაში ტელეფონზე საუბარში? FM-კლებმა საქართველოს მასშტაბით 1100 რესპონდენტი გამოკითხა, რათა გაერკვია რა სიხშირით რეკავენ ადამიანები ტელეფონით და რა დროს ხარჯავენ ისინი ამ აქტივობაზე. როგორც აღმოჩნდა, რესპონდენტების უმრავლესობა ტელეფონზე ყოველდღიურად საუბრობს. გამოკითხული ქალებიდან შედარებით მეტი საუბრობს ყოველდღიურად ტელეფონით, დაახლოებით 98%, ვიდრე გამოკითხული კაცებიდან ეს 94%-ს აჩვენებს. თითქმის თანაბარი მაჩვენებელია ჩემი გადმოსახედიდან გავრცელებული შეხედულებების საპირისპიროდ ქალების და კაცების მიერ სატელეფონო საუბარში ერთ ჯერზე დახარჯული დრო უმნიშვნელოდ განსხვავდება ერთმანეთისგან. ქალები საშუალოდ ერთ სატელეფონო კონტაქტს 11 წუთს ანდომებენ, კაცები კი 10 წუთს. გარდა ამისა, სატელეფონო საუბარზე ყველაზე დიდ დროს 25-34 წლის ასაკის კაცები ხარჯავენ, საერთო ჯამში ადამიანები საშუალოდ წლის მანძილზე 9 დღეს ხარჯავენ ტელეფონზე საუბარში. შესაბამისად, ზრდასრული ასაკიდან მოყოლებული 65 წლის ადამიანს დაახლოებით 1 წელი და 58 დღე აქვს გატარებული ამ აქტივობაში. 2006 წელთან შედარებით ტელეფონზე საუბარში დახარჯული დრო საგრძნობლად შემცირებულია. 12 წლის წინ 1 წლის განმავლობაში ადამიანი საშუალოდ 12 დღეს ხარჯავდა ტელეფონზე საუბარში. ტელეფონზე საუბრის დროის შემცირების მიზეზი შესაძლოა კომპიუტერული ტექნიკის ყოველდღიურ ცხოვრებაში ფართოდ დამკვიდრება და შესაბამისად სხვადასხვა საკომუნიკაციო ვებგვერდების თუ პროგრამების გამოყენების ინტენსივობის მატება იყოს, აღნიშნავს კვლევითი ორგანიზაცია. ამჟამად ტელეფონზე საუბრის დრო ნამდვილად არ გვაქვს, ქალების ნარატივით ვართ ინსპირირებულნი და ვნახოთ დღევანდელი გადაცემის სტუმრების ჩამონათვალი. დილა მშვიდობის. მორიგი ნარატივი და სამშაბათის გადაცემის სტუმრების ბლოგში. ჯენევევა კრისტოვა, ბულგარეთის ავეჯის კლასტერის ხელმძღვანელი და ბულგარეთის ბიზნეს კლასტერების ასოციაციის პრეზიდენტი. ასევე ნინა მენთეშაშვილი, კომპანია ალტერ სოქსის თანადამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღწერთან ერთად. რიყის პარკში ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა სახელწოდებით თბილისური ბაზარი გაიმართა, როგორც უკვე აღნიშნეთ, გამოფენა გაყიდვა თბილისის მერიის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის ინიციატივით 30 ივნისიდან 28 ივლისის ჩათვლით რიყის პარკში. ყოველ შაბათს 17-დან 23 საათამდე ჩატარდება. თბილისური ბაზარი, როგორც ადგილობრივი სტუმრებისთვის, ასევე ტურისტებისთვის საინტერესო და მრავალფეროვანი სავაჭრო სივრცე იქნება, სადაც მონაწილეობის მიღება თბილისში რეგისტრირებულ მიკრო და მცირე მეწარმეებს შეუძლიათ. გამოფენა გაყიდვაზე დედაქალაქში დამზადებული პროდუქციის სხვადასხვა სახეობა, აქსესუარები, ტექსტილი, მინანქარი, ბატიკა, თეკა, ასევე კერამიკა, მინა, ხე, ტყავი და სხვა ნაწარმია წარმოდგენილი. დაახლოებით ენის გასატეხისავით ჟღერდა ჩამონათვალი, მაგრამ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო გამოფენა გაყიდვა. თბილისში მუსიკის საერთაშორისო საზაფხულო აკადემიის კონცერტი გაიმართა, პროექტის ფარგლებში გაიმართა მისას ახალგაზრდული სიმფონიური ორკესტრის კონცერტები მთელი საქართველოს მასშტაბით და ზაფხულის საერთაშორისო საზაფხულო აკადემიის ღონისძიებები ბათუმში, რომელიც მოწვეული ქართველი და უცხოელი მუსიკოსების მასტერ-კლასებს მოიცავს. კონცერტებს სიმფონიური ორკესტრი გამართავს თბილისში, ქუთაისში, თელავში, გორში, ბათუმსა და წყალტუბოში. მუსიკის საერთაშორისო საზაფხულო აკადემია აერთიანებს კლასიკური მუსიკის სხვადასხვა მიმართულებით მოღვაწე ახალგაზრდებს, რათა მათ გაუზიარონ ერთმანეთს იდეები და განავითარონ პროფესიული უნარები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, მე ვფიქრობ და ყურად საღები. სკოლების მოსწავლეები აგრესიის ერთ-ერთ მიზეზად ოჯახში არსებულ სიტუაციას ასახელებენ, როგორც უკვე აღნიშნეთ, ამის შესახებ განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილემ ლია გიგაურმა პარლამენტში განაცხადა. გიგაურმა დეპუტატებს და დარგის ექსპერტებს ბულინგის კუთხით სკოლებში არსებული პრობლემები გააცნო. მოსწავლეების გამოკითხვით მივიღეთ ინფორმაცია, რომ მათ აგრესიის გამომწვევ ერთ-ერთ მიზეზად ოჯახი მიაჩნიათ. შესაბამისად, პრობლემად მოზარდები ასახელებენ მშობლების მოუცვლელობას და გულგრილ დამოკიდებულებას, ოჯახურ კონფლიქტებს, ძალადობას ოჯახში, რომელსაც ბავშვი ვერავის გაუზიარებს. რაც შეეხება იმას, თუ რა აწუხებს ბავშვებს, როგორც სკოლის მოსწავლეები ამბობენ, ეს ხშირად არავის აინტერესებს, განაცხადა ლია გიგაურმა. მინისტრის მოადგილის თქმით, არაერთი პრობლემა გამოიკვეთა სკოლაშიც და აღინიშნა, რომ მოსწავლეებმა მოითხოვეს ფსიქოლოგი იმ სკოლებში, სადაც ის ამ ეტაპზე არ არის.
კინოსტუდია ქართულ ფილმში TBC-ის მხარდაჭერით ქართული კინოს 110 წლის საიუბილეო საღამო გაიმართა, სადაც ქართულ ფილმს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი მიენიჭა. კინოსტუდიის 4 პავილიონში სტუდიის საცავებში დაცული კინოკოსტიუმები, ისტორიული კინოგადამღები ტექნიკა, იარაღ-საჭურველი რეკვიზიტები, უნიკალური კინოაფიშები და კინოესკიზები გამოიფინა. საიუბილეო საღამოსთვის 11 კინოკამერას 3 თვის განმავლობაში სარესტავრაციო სამუშაოები ჩაუტარდა. სტუმრებმა მე-20 საუკუნის დასაწყისში შექმნილი უნიკალური კამერა ციხილეს და ღონისძიებაზე კინოსტუდიის საცავებში დაცული 2500 ესკიზიდან ბოლო 25 წლის განმავლობაში სხვადასხვა კოლექციებიდან მოპოვებული მასალა იყო წარმოდგენილი. ძალიან მნიშვნელოვანი სანახაობა დამეთანხმებით ალბათ. დემნა გვასალიაზე ვსაუბრობთ რამდენიმე დღეა, არც ხდება ცხადია საინტერესო საუბარი მის გარშემო. დემნა გვასალიამ რამდენიმე დღის წინანდელი საკუთარი ჩვენების შესახებ კომენტარი გააკეთა. ისეთი შეგრძნება მქონდა, თითქოს ჩემი დოკუმენტური ცხოვრება ტანსაცმელში გადავიტანე. ეს კოლექცია საქართველოს მიუძღვენი ქვეყანა, სადაც მე და ჩემი ძმა გურამი 90-იან წლებში გავიზარდეთ. იქ სადაც მე ვცხოვრობდი, ომი იყო. მინდოდა რომ ჩემი ბრაზის, შიშისა და ტკივილის წინააღმდეგ ამ შოუთი გამოსულიყავი. ეს ისა, რაც აქამდე არ მინდოდა რომ გამხსენებოდა, რადგან ის წარსულში დამაბრუნებდა. გადავწყვიტე რომ ეს უნდა გამეკეთებინა და შემოქმედებითი მხრივ ასეთი ბედნიერი არასდროს ყოფილვარ. მივხვდი რომ შემეძლო ამის დასაჯაროება, განაცხადა დიზაინერმა. ნამდვილად ვიხილეთ საინტერესო ჩვენება რამდენიმე დღის წინ და კიდევ არაერთ გზის დაუბრუნდებით დემნა გვასალიას წარმატებას, ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. მსოფლიო ვარსკვლავები სულ უფრო ხშირად ჩნდებიან ცნობილი ბრენდის ვეტმანის სამოსში. ამჯერად დემნა გვასალიას მიერ შექმნილ ჩექმაზე არჩევანი 37 წლის კრისტინა აგილერამ გააკეთა, რომელიც ცოტა ხნის წინ აქტიურ შემოქმედებით ცხოვრებას დაუბრუნდა. მომღერალმა MBC-ისთვის შოუ კონცერტი გამართა, სადაც ახალი ალბომი Liberation წარადგინა. სწორედ ამ კონცერტზე აგილერა ვეტმანის მაღალყელიან შავ ჩექმაში გამოჩნდა. იქამდე ამავე ჩექმით მომღერალი რამდენჯერმე ვიხილეთ, ესეც უნდა გავიხსენოთ. ამბობენ რომ ეს მომღერლის საყვარელი ფეხსაცმელია. ჩექმის ღირებულება 2220 ამერიკული დოლარი გახლავთ. და დადგა წელიწადის ყველაზე ცხელი სეზონი, ვიცით, ნამდვილად ცხელა, რომელიც ყველასთვის დასვენებასთან ასოცირდება. გამოცემა Business Insider-ი მსოფლიოში ყველაზე გადატვირთული ტურისტული ლოკაციების ჩამონათვალს აქვეყნებს. თუ რომელი ადგილები იზიდავს ყველაზე მეტად ტურისტებს, ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში ვნახოთ. ფერადი ნაგებობები, ულამაზესი სანაპირო და განსაკუთრებული გართობა. ამ ყველაფრის სრულ პაკეტს ტურისტებს ტაილანდის ყველაზე დიდი კუნძული ფუკეტი სთავაზობს, რომელსაც ყოველწლიურად მილიონობით ტურისტი სტუმრობს. ბოლო მონაცემებით კუნძულის აეროპორტით 8,4 მილიონმა ვიზიტორმა ისარგებლა, თუმცა მოგზაურების თქმით კუნძულის სანაპირო და წყალი დაბინძურებულია. შესაბამისად, მრავალი ტურისტი ფუკეტიდან იმედგაცრუებული ბრუნდება. ალბათ გაგიკვირდებათ, როცა გეტყვით, რომ იაპონიაში ერთ-ერთი ყველაზე გადატვირთული ლოკაცია ტოკიოს დისნეილენდია. მრავალი ტურისტი იმასაც ამბობს, რომ იაპონიის დისნეილენდი ახლოსაც ვერ მივა მის ორიგინალთან, თუმცა მის ახლოს მდებარე ქუჩაზე თვალუწვდენილ რიგებს შეხვდებით. ტურისტების უმრავლესობა იტალიაში პიზის კოშკის სანახავად მხოლოდ იმიტომ მიდის, რომ შეამოწმოს, რამდენად გადახრილია ნაგებობა და მასთან სურათი გადაიღოს. თუმცა ტურისტების უმრავლესობა კოშკის ნახვის შემდგომ ხვდება, რომ იმედი გაუცრუვდა. მოგზაური ექსპერტები იტალიაში პიზის კოშკზე ბევრად მნიშვნელოვან ნაგებობებსაც გამოყოფენ, ისეთებს როგორიცაა თუნდაც კოლიზეუმი. Harbour Bridge სიდნეის ის ადგილია, რომელსაც ტურისტები იმაზე მეტ მნიშვნელობას ანიჭებენ, ვიდრე ის რეალურადაა. შესაბამისად, ტურისტების მზარდ ნაკადებს აქაც შეამჩნევთ. ხიდზე ასვლა ტურისტებს 224 ამერიკული დოლარი უჯდებათ. მრავალი მოგზაურის თქმით, ფასი ნამდვილად არ შეესაბამება იმ სანახაობას, რასაც სიდნეის ხიდი მათ სთავაზობს.
სიდნეიდან იტალიის ქალაქ ვენეციაში ვინაცვლებს, სადაც მრავალ ტურისტულ მახეს შეხვდებით. ყოველწლიურად 30 მილიონი ტურისტი სტუმრობს ქალაქს, რამაც ქალაქის მოსახლეობა ბოლო წლების განმავლობაში 55,000-ით შეამცირა. როგორც მოგზაურები ამბობენ, ის ტურისტები, რომლებიც ვენეციას პირველად სტუმრობენ და არიციან, რის ინახვა ნამდვილად მნიშვნელოვანი, თანხებს არარაციონალურად ხარჯავენ, თუნდაც იმიტომ, რომ ვენეციის ქალაქში გონდოლით გასეირნება საკმაოდ ძვირი ჩდება. დიდი მადლობა ანუკა ჯოხაძე საინტერესო და დროზე მორგებული სიუჟეტისთვის. ნამდვილად მაინსპირირებელი სიუჟეტი იყო და ერთგვარად განვიტვირთეთ კიდეც ქალების ნარატივში. ამაში დამეთანხმება ცხადია ჩვენი მაყურებელი და სტუმარიც, რომელსაც ახლა წარმოადგენ ალტერ სოქსმა მათი პროდუქციის დიზაინის უკანონოდ გამოყენების საქმე მოიგო. ქართული ორიგინალური წინდების კომპანია ალტერ სოქსის თანადამფუძნებელი ნინა მენთეშაშვილი BMG-სთან საუბრისას აცხადებს, რომ მათ დავა მოიგეს აზერბაიჯანელ ბიზნესმენთან, რომელიც თურქეთში კომპანიის პროდუქციის დიზაინს უკანონოდ იყენებს. და კერავდა და შემდეგ ქართულ ბაზარზე გაცილებით იაფად ყიდდა. საქმის მიმდინარეობაზე და სამომავლო გეგმებზე კომპანია ალტერ სოქსის თანადამფუძნებელი ნინა მენთეშაშვილი ნარატივით. ნინა, უღრმესი მადლობა მოგბრძანებისთვის პირველ რიგში. ჩვენ არაერთის განვიხილეთ ეს საკითხი, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ძალიან დიდი ხანია ჩვენ თანამშრომლობთ და მეგობრობთ. მე მახსოვს, ჯერ კიდევ საქმიან დილაში დავაანონსეთ ეს სიახლე, რომელიც ყველასთვის სასიხარულო აღმოჩნდა, ეს კრეატიული მიმართულება და ძალიან გული დაგვწყდა ამ ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენების გამო. შესაბამისად არ გამორჩენია ცხადია ჩვენს სატელევიზიო პროექტებს ეს მნიშვნელოვანი საკითხი. ახლა უკვე გვეძლება საშუალება რომ პირადად განვიხილოთ. როგორ აღმოაჩინეთ ეს დარღვევა პირველ რიგში? ნინა, საიდან მოხდა ამ ყველაფრის იდენტიფიცირება? როგორც ვიცი, დაახლოებით 3 თვეა უკვე ეს ხდება ბაზარზე და როგორ განვითარდა მას შემდეგ მოვლენები? ხო, ესე იგი, პირველად ეს იყო რამოდენიმე თვის წინ, როცა ჩვენ საერთოდ ამის შესახებ შევიტყვეთ ჩვენი მომხმარებლებისგან, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ალტერ სოქსთან ეს ჩვენი დიზაინები ძალიან მჭიდროდ ასოცირდება განსაკუთრებით ქართული თემატიკა, რითიც გახდა ალტერ სოქსი თავიდან ესეთი ცნობადი და პოპულარული. ეს იყო ხინკლებიანი წინდები, აჭარულიანი წინდები, ჩოხაწინდა გავაკეთეთ. ანუ ეს რაღაცა ჩვენი ეროვნული თემატიკა ყველასთვის ძალიან დასამახსოვრებელი იყო. ბექაბაციკაძის საყვარელი ბრენდია და არასდროს ღალატობს ამდენი ხნის განმავლობაში. კი ბატონო. და ესე იგი, უცბად აღმოჩნდა, რომ ეს ჩვენი წინდების ძალიან მიმსგავსებული ფაქტობრივად ერთ-ერთი დაკოპირებული დიზაინებით პროდუქცია გავრცელდა სხვადასხვა ადგილას, მათ შორის მიწისქვეშა გადასასვლელებში, ბაზრობის ტერიტორიებზე და ასე შემდეგ. და მომხმარებელი გვიგზავნიდა ესე ყოველ დღე მოგდიოდა რაღაცა მესიჯები, ფოტოებს უღებდნენ, რომ აი ეს რა არის, ანუ გავს ძალიან თქვენსაც, მაგრამ ალტერ სოქსი არ არის, სხვა რაღაც აწერია, რა ხდება. ანუ დაიბნა მომხმარებლის დატანილი ბრენდის სახელი, მათ მიერ შექმნილი ბრენდის. არა, სხვათა შორის ჩვენ ამ შემთხვევაში არ გვაქვს საქმე სასაქონლო ნიშნის გაყალბებასთან, ანუ სასაქონლო ნიშანს არ შეხებიან. უბრალოდ ჩვენი დიზაინები ერთ-ერთში გადახატეს, ესე ვთქვათ, და ეს ჩინეთში, თურქეთშია გაკეთებული ძირითადად ეს პროდუქცია და მოგეხსენებათ. ხარისხი იყო დაბალი, რაც მთავარია. ხარისხი იყო დაბალი, იყიდება კაპიკებში, ძალიან იაფად, არის რეგენერირებული კოტონი დამზადება, ანუ ფაქტობრივად ნატურალური ბამბა არ არის შიგნით. არანაირ თანხმდროში არ არის ალტერ სოქსი. ანუ არც გაყიდვების წერტილით, არც საფასო სტრატეგიით, არც ხარისხით, არაფრით, უბრალოდ დიზაინი არის და მოგეხსენებათ, ხა ჩინეთში წინდა კი არა, ნებისმიერი რამე რაც უნდა წაიღო, ყველაფერს აკოპირებენ ერთ-ერთში და მართლა მაგის ექსპერტები გახდნენ. უბრალოდ ჩვენ ვერ წარმოგვედგინა ვერასდროს, რომ შეიძლება ეს ჩვენ შეგხვდებოდა, ხა ეს რაღაცა დიდი ბრენდების პრობლემა როა, ვიცით იქ რაღაც ძალიან ცნობილი ბრენდები ხა აღარ ჩამოშნებელია იმისა, რომ ალტერ სოქსი დიდი ბრენდია. ყველაფერს აქვს თავისი პოზიტიური მხარე. ცხადია, ისე მომხმარებელმა მიგიყვანათ ჭეშმარიტებამდე, შესაძლოა ვერც აღმოგეჩინათ კიდევ რამდენიმე რაღაცა დრო სანამ არ გავიდოდა. რა დრო დასჭირდა აი ამ ყველაფრის მობილიზება, აი საინტერესოა რა მექანიზმი არსებობს საქართველოში იმისთვის, რომ დიზაინი უკანონოდ არ იქნეს გამოყენებული ბაზარზე, ან დროულად მოხდეს სწორედ ის აქტივობები, რომელიც ახლა მოხდა და აღიკვეთოს მსგავსი არასასურველი ფაქტები. ესე იგი, ვფიქრობ, რომ ერთადერთი ყველაზე ეფექტური გზა დღესდღეობით, რაც არსებობს საქართველოში და მე მგონი მსოფლიოშიც ესეა, რომ დაიცვას ადამიანმა ან კომპანიამ თავისი ნამუშევარი იქნება ეს თუ პროდუქტი იქნება, ანუ ამ პროდუქტის დიზაინი არის დიზაინის პატენტის აღება. ჩვენ ესე ვთქვათ, გავაკეთეთ ეს თავის დროზე საკ პატენტში, დავარეგისტრირეთ ჩვენი დიზაინები.
და როდესაც გირეგისტრირებენ ამ დიზაინს, ეს ნიშნავს უკვე იმას, რომ შენ გაქვს უფლება თავი დაიცვა ნებისმიერი აი ესეთი დაკოპირებული შემთხვევისგან, რაც ახლა თქვით, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ. ოღონდ აქ არის მნიშვნელოვანი ის, რომ დიზაინი უნდა იყოს დაკოპირებული მართლა ერთ-ერთში, ან ძალიან უნდა გავდეს იმდენად, რომ მომხმარებელს გაუჭირდეს გარჩევა, ხო? ანუ ეს არის ერთ-ერთი მთავარი პირობა, თუ ამას აკმაყოფილებს, შემდეგ უკვე კანონი აუცილებლად არის შენ მხარეზე და გიცავს. პროცედურულად როგორ ხდება შემელი ახსნა ის, რომ როდესაც ამ პატენტის დიზაინის პატენტს ფლობ, შემდეგ უკვე შეგიძლია რომ შემოსავლების სამსახურს გადასცე ინფორმაცია, რომ აი თქვა ეს კონკრეტულად ეს და ეს თქვა სავაჭრო ობიექტი არ ღვევს ჩემს უფლებას და შემოსავლების სამსახური შემდეგ მიდის და ჩამოართმევს რეალიზატორს აი ამ კონტრაფაქციული საქონელი, რასაც ქვია და შედეგი უკვე ეფექტიანია, ნინა? ჩვენ შემთხვევაში აი ხა რამოდენიმე დღის წინ დადგა შედეგი ის, რომ პირველად ესე ვთქვათ დაჯარიმდნენ აი ეს კანონდარღვევები, ეს რეალიზატორები და ჩამოერთვათ რამოდენიმე 1000 წყვილე ჩამოერთვათ. ანუ აქ არ არის თან პატარა რაოდენობაზე საუბარი 5 და 10 წყვილზე, აქ არის რამოდენიმე 1000 წყვილზე საუბარი, რაც ხართ თუ არა დაცულები იმისგან, რომ მსგავსი შემთხვევა არ განმეორდება. არანაირი დაცვა ამ მიმართულებით. სამწუხაროდ დაცულები არ ვართ, ის რომ ვთქვათ, ეხლა რაღაც რაოდენობა გავაჩერეთ, რამოდენიმე რეალიზატორი გავაჩერეთ, ეს ძალიან კარგია, მაგრამ სამწუხაროდ ყოველთვის არის იმის შანსი, რომ ვიღაცა სხვამ გააკეთოს ეს ხვალდაზე, ამიტომ ამას სჭირდება კონტროლი. ჩვენ ვმუშაობთ ამაზე, მაგალითად საბაჟოზე დავარეგისტრირეთ განცხადება, შემოსავლების სამსახურის ინტელექტუალური საკუთრების რეესტრში დავაფიქსირეთ იმისათვის, რომ თავარი არის შევაჩეროთ იმპორტიორები, ვისაც შემოაქვს ხო ბაზარზე. ამისათვის საჭირო რომ როცა საბაჟოს გადმოკვეთს კონტრაფაქციული საქონელი, შემოსავლების სამსახურმა გააჩეროს ეს საქონელი, გახსნას დროულად მიიღოს დროულად და აღარ გავრცელდეს უკვე საქართველოს ტერიტორიაზე ეს საქონელი. და თქვენ ამის მონიტორინგს აუცილებლად მკაცრად ჩაატარებთ. ჩვენ აი ამისთვის მუშაობთ. რამდენი ხანია რაც ალტერსოქსი არსებობს ბაზარზე? მესამე წელია. მესამე წელია და უკვე გადიხართ ექსპორტზე, როგორც ვიცი, რამდენიმე ქვეყანაში. ექსპორტზე გავედით, კი ბატონო, გერმანიაში იყიდება ალტერსოქსი, ამერიკაში, აზერბაიჯანში, ბელორუსიაში, სხვათა შორის ირანშიც კი უკვე თეირანში არის ძალიან პოპულარული ალტერსოქსი, ვერაზოს ვერ წარმოვიდგენდით, რომ თეირანში განსაკუთრებით რა ხიბლავს მომხმარებელს ის ქართული ელემენტები, რომელიც გამოყენებულია. კი ბატონო, ირანში. ირანში ზოგადად იმის გამო, რომ მათი კულტურული თემა რო ქალებს ესე აცვიათ რომ არაფერი არ უნდა გამოუჩნდეთ, შეუძლიათ რომ გამოუჩნდეთ წინდა, ანუ ფეხი ავერო ჩანთ, მაგრამ წინდა და ფერაწინდები არის მათთვის რაღაც თავიანთი ინდივიდუალობის გამოხატვის საშუალება და არა რომ ინახავს სხვათა შორის ალტერსოქსის წინდა საქართველოში ჩამოსულ ტურისტებს და სწორედ ირანიდან. ნამდვილად გადამოწმებული ინფორმაცია და ვადასტურეთ. მე ვიცი რომ ალტერსოქს აქვს ძალიან საინტერესო სიახლე, რომელიც რამდენიმე დღეში გამოჩნდება ბაზარზე და ჩვენ გვაქვს ის ბედნიერება რომ ანონსის სახით პირველად მოვისმინოთ ქალების ნარატივში ეს. კი ბატონო, არსად არ გვითხოვს, ჯერ ეს ამბავი, სულ რამოდენიმე დღე არის დარჩენილი, ახალ ფილიალს ვაკეთებთ, ფილიალს ვეძახით, მაგრამ იქნება სრულად განსხვავებული, არ იქნება ესეთი სტენდი ან მაღაზია, არ იქნება კონსულტანტი, ეს იქნება წინდების ვენდინგ მანქანა. რომელიც ეს ხო, ანუ აი როგორც თქვა, გამაგრილებელ სასმელს ვყიდულობთ ვენდინგ მანქანაში, ვაგდებთ თქვა ხურდას და ეს ჩამოაგდებს რაღაც სასმელს, ჩვენ შემთხვევაში ჩადებთ ფულს და გადმოაგდებს ლამას ფერად წინდას და ესე ვთქვათ, ეს იქნება ჩვენი პირველი ვენდინგ მანქანა, რომელიც იქნება თბილისის აეროპორტში და გეგმობენ რომ არაჩვეულებრივ განწყობაზე დაგვაყენებს, პოზიტივს მოგგრის და უამრავი მომხმარებელი კიდევ უფრო ბედნიერი იქნება ცხადი. არსებობს ასეთი მსოფლიო მაგალითი, რომ წინდები აგდებს. სხვათა შორის არსებობს რამოდენიმე მაგალითი, ამისი მსოფლიოში საქართველოში არ არის, პირველად იქნება ესეთი ვენდინგ მანქანა, იმედი გვაქვს რომ გაამართლებს და მე უკვე სხვა აეროპორტებშიც და სხვა წერტილებზეც ვფიქრობთ, რომ ეს ცალკე რიტეილ ქსელი გქონდეს უკვე ვენდინგ მანქანების, რომელიც პირველი ლოკაცია იქნება თბილისის აეროპორტი. კი ბატონო და სულ რამდენიმე დღეში შეგვეძლება სწორედ ამ არაჩვეულებრივი მანქანის გამოყენება და პოზიტიურ განწყობაზე დადგომა. ექსპორტი გავიგეთ და ალბათ მოლაპარაკებები კიდე სხვა ქვეყნებთანაც გრძელდება. მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ის მახარებს რომ პრობლემა აღმოიფხვრა ამ ეტაპზე და მონიტორინგი გაგრძელდება და მახარებს ის რომ ალტერსოქსი სულ გვთავაზობს სიახლეს და მოტივირებულია კრეატივზე. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს, თუ თქვენი ნება იქნება და კვლავ განვაგრძობთ უკვე შედეგებზე საუბარს სხვადასხვა მიმართულებით. ნინა მენთეშაშვილი კომპანია ალტერსოქსის თანადამფუძნებელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ჩვენ კიდევ ერთხელ დავღნიშნო, არა ერთხელ შევეხეთ იმ მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხს, რომელიც ახლა განვიხილეთ ნინასთან ერთად და მნიშვნელოვანი იყო სწორედ მისგან გაგვეკო სწორი და ზუსტი ინფორმაცია. მცირე
სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგი მნიშვნელოვანი აქცენტებით საინტერესო სტუმართან ერთად და რა თქმა უნდა იმერჩეულებრივი განწყობით, რომელიც დღევანდელი დღის განმავლობაში გაგვყვება. დროებით. სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უცხოეთში განვითარებული მოვლენებით გერმანიის შინაგან საქმეთა მინისტრი და მერკელის მოკავშირე ბავარიის ქრისტიან სოციალური კავშირის ლიდერი ჰორსტ ზეჰოფერი კანცლერ ანგელა მერკელთან მიგრაციის თაობაზე ბოლო მოლაპარაკებების გამართვას აპირებს ამის შესახებ მას შემდეგ გახდა ცნობილი რაც გავრცელდა ცნობები რომ ზეჰოფერი პროტესტის ნიშნად გერმანიის მთავრობასა და საკუთარ პარტიაში დაკავებული თანამდებობების დატოვებას აპირებდა აქვე შეგახსენებთ რომ ზეჰოფერის აზრით გერმანიას უნდა ჰქონდეს უფლება მიღებაზე უარი უთხრას იმ მიგრანტებს რომლებიც ევროკავშირის რომელიმე ქვეყანაში უკვე დარეგისტრირდნენ. ამასობაში ბრიტანული მედიის ინფორმაციით რამდენიმე დღის წინ ბრიტანეთში მინისტრთა კაბინეტის საიდუმლოს ხდომა გაიმართა, სადაც დედოფლის გარდაცვალების შემთხვევაში მთავრობის სამოქმედო გეგმა განიხილეს. საიდუმლო განხილვა მას შემდეგ ჩატარდა, რაც ბუკინგემის სასახლემ გაავრცელა ინფორმაცია, რომ ავადმყოფობის გამო დედოფალი ერთ-ერთ ღონისძიებას ვერ დაესწრებოდა. Sunday Times-ის ინფორმაციით საგანგებოს ხდომა შინაგან საქმეთა მინისტრი, თემთა პალატის თავმჯდომარე და შოტლანდიის საქმეთა მინისტრი ესწრებოდნენ. სასწავლოს ხდომის სახელწოდება Castle Dow იყო, როგორც ცნობილია აქვე დედოფლის გარდაცვალებიდან მეორე დღეს მინისტრთა კაბინეტის წევრებმა უნდა გადაწყვიტონ თუ როდის გააკეთებს განცხადებას პრემიერ-მინისტრი. გარდა ამისა, იმსჯელეს საიდუმლო საბჭოს ხდომის ჩატარების დეტალებზეც, სადაც მათ მხარი უნდა დაუჭირონ ტახტზე ბრიტანეთის მონარქის მემკვიდრის აღსაყდრებას. H&M ტანსაცმელს ქველმოქმედებას გადასცემს, შვედურმა კომპანიამ გადაწყვიტა არარეალიზებული ტანსაცმელი ქველმოქმედებას გადასცეს. ბრენდის წარმომადგენლის ინფორმაციით, ბოლო დროს გასაყიდი ტანსაცმლის მაჩვენებელი გაიზარდა და მათი საერთო ღირებულება $4 მილიარდ შეადგენს. არარეალიზებული საქონლის რიცხვი ბოლო წლებში გაყიდვების დაბალი მაჩვენებლის გამო გაიზარდა, როგორც რამდენიმე დღის წინ აღნიშნეთ ქალების ნარატივში კომპანიის განცხადებით. დარჩენილი ტანსაცმლის ნაწილი ქველმოქმედებაში გადაირიცხება, ნაწილი კი შესაძლოა გადამუშავდეს და მე სხვათა შორის მოვიწონე მახსოვს რამდენიმე დღის წინ ქველმოქმედების ხაზი და სწორედ ასეთი გადაწყვეტილება მიიღო კომპანიამ. დაემთხვა ჩვენი აზრი. ამასობაში დომინოს პიცამ განიზრახა ამერიკის შეერთებული შტატების გზებზე ორმოები ამოავსოს, რადგან პიცა ცუდ გზებზე ტრანსპორტირების დროს პირვანდელ ფორმას კარგავს. ამ კვირას კომპანიამ გამოაცხადა, რომ მომხმარებლის მხრიდან დაკავშირების შემთხვევაში მზადაა ყველა ორმო ამოავსოს ამერიკის მასშტაბით. გზის შეკეთებულ ნაწილზე კი დომინოს ლოგო განთავსდება. პიცებს ცუდი გზებით სიარული არ უნდა უწევდეთ, ნათქვამია რეკლამაში. საინტერესო და კრეატიული რეკლამის შემდეგ წარმატებული ქალის ამბავი მორიგი სტუმრის მელოდიაში, რომელიც მალე გაგვიმხელს გავრცელებულ ბიზნეს მოდელს და მის მიერ მიღწეულ შედეგებს წლების განმავლობაში, რომელსაც არაჩვეულებრივი აურა აქვს თანაც. ამაში თავად დარწმუნდებით რამდენიმე წამში დაგველოდეთ. კლასტერული განვითარების ექსპერტი და ბულგარეთის რესპუბლიკის კლასტერული განვითარების ერთ-ერთი წამყვანი სპეციალისტი, კრისტოფა მურეი ორგანიზაციების Cluster Development Expert და Ligna Group-ის თავმჯდომარეა. მიღებული აქვს საერთაშორისო ეკონომიკის მაგისტრის ხარისხი სოფიას ეროვნულ უნივერსიტეტში, სადაც შეისწავლა საერთაშორისო სავაჭრო პრინციპები, მეწარმეობა და სტრატეგიული მენეჯმენტი. თავის ბიზნეს პარტნიორ ანელა კასაბოვასთან ერთად 10 წელი პოზიციონირებდა კომპანიაში Ligna. ამასთან ერთად თანამშრომლობდა 50 წამყვან ბულგარულ კომპანიასთან. 2005 წლიდან აქტიურადაა ჩართული ბულგარეთის კლასტერულ ცხოვრებაში. ასევე გახდა პირველი არჩეული პრეზიდენტი ბულგარეთის Trojan Furniture კლასტერში. 2006 წლიდან ჟენევაში დაიწყო აქტივობები, რომლის ფარგლებშიც წარადგინა არაერთი დეველოპერული მცირე და საშუალო პროექტი. ისეთ ქვეყნებში, როგორებიცაა საბერძნეთი, რუმინეთი, თურქეთი და სერბეთი. 2010 წელს ჟენევაში მიიღო აღიარება როგორც წლის მეწარმემ და წარმატებულად გაიარა ევროკავშირის მეწარმეთა პრაქტიკა ბრიუსელში. გენოვა კრისტოფა მურეინი ბიზნეს კლასტერთა ასოციაციის ერთ-ერთი ინიციატორია. ამჟამად ის ბულგარეთის ავეჯის კლასტერული კომპანიის, ბიზნეს კლასტერთა ორგანიზაციის და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის თავმჯდომარეა. კრისტოფა მურეის მიღებული აქვს მონაწილეობა არაერთ ეროვნულ და საერთაშორისო ღონისძიებებში, სადაც ძირითადად იწვევენ ისეთ საკითხებზე სასაუბროთ, როგორებიცაა მცირე და მსხვილი მეწარმეობა და კლასტერული პოლიტიკა. გენოვა ასევე არაერთი კლასტერულ განვითარებასთან დაკავშირებული ნაშრომის ავტორია.
განვითარებულ ქვეყნებში მრავალწლიანი ისტორია კლასტერინგის მასტერკლასი ნარატივით, მისი ბიოგრაფიული ცნობები უკვე მოვისმინეთ, დროა თავად გავიცნოთ და მისი წარმატებული მაგალითებიც გავიზიაროთ. ცხადია, ჟენევიევა ხისტოვა, ბულგარეთის ავეჯის კლასტერის ხელმძღვანელი და ბულგარეთის ბიზნეს კლასტერების ასოციაციის პრეზიდენტი სტუმრად ქალების ნარატივში უღრმესი მადლობა მას მობრძანებისთვის, არაჩვეულებრივი აურის დატრიალებისთვის უკვე სტუდიაში. გადაცემაშიც იგივე აურა დატრიალდება ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ გადაცემის გარეთ იმდენად მნიშვნელოვანი და ძლიერი ძალა ვიგრძენით თქვენგან, რომელიც აუცილებლად იქნება გასაზიარებელი უკვე მაყურებელზე. დავიწყოთ საქმით, იმიტომ რომ ნამდვილად სამაგალითო ქალი ხართ საქმეში, ძალიან ბევრისთვის იმედის მიმცემით და მამოტივირებელიც, ეს არის მთავარი. და დავიწყოთ ჯერ საქართველოს მასშტაბით, იმიტომ რომ ვიცით რომ კარგად ხართ უკვე საქართველოში ინტეგრირებული, ბევრი ბიზნეს პარტნიორი გყავთ, ცხადია, თქვენი ნააზრების გადმოცემა და რჩევების გადმოცემა შეგიძლიათ უკვე, რომელსაც გავითვალისწინებთ და რა თქმა უნდა საქმეში ჩავდეთ შედეგიანად. საქართველოს ავეჯის წარმოებაში ბიზნეს კლასტერის მეთოდოლოგიის დანერგვის უპირატესობა, რაში მდგომარეობს, ეს არის ძალიან საინტერესო და რა დადებითი ეფექტი შეუძლია მოუტანოს სწორედ საქართველოს კლასტერის სექტორში მოღვაწე მეწარმეებს, რომელიც არის რა თქმა უნდა შედეგზე ორიენტირებული და შემდეგ უკვე ასახული სწორედ ეკონომიკური და ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებით. So, madloba. Thank you very much for inviting me today. I feel great here in this studio. I feel about you, so thank you very much. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის ქალბატონო გვანცა. From your last words, maybe I just found my new partner. სიტყვებით შეიძლება ითქვას, გამომდინარე ბოლო პარტნიორიც ვიპოვე ჩემი. You never know, maybe you see this vending machine in Sofia. შეიძლება მალე იხილოთ უკვე გაყიდვის მანქანები სოფიის აეროპორტშიც. მაგრამ საუბრობთ რა საქართველოზე. მოგახსენებთ რომ მე ნამდვილად შემიყვარდა საქართველო. I can feel it very similar to my background. საკუთარ თავს ანალოგიურად იმ ქვეყნიდან, საიდანაც წარმოშობით ვარ, ბულგარელი ვარ. და მრავალ ანალოგიას ვpowlობ. I've been invited in this European Union მოწვეული ვიყავი ევროკავშირის დაფინანსებულ პროექტის ჩარჩოებში GIZ-ის ხელმძღვანელობით, ბიზნეს კლასტერების განვითარების მიმართულებით, განსაკუთრებით ავეჯის წარმოებაში. ავეჯზე საუბრობ ეს არ არის მაინც განსაკუთრებული, ეს არის ჩვეულებრივი მარტივი, ისეთი მიმზიდველი, ჩვეულებრივი ტრადიციული ინდუსტრია, არ გახლავთ ისეთი მიმზიდველი, როგორც არის IT ან სხვა მიმართულება, თუმცა ყველა ავეჯს ჭირდება დიზაინი, ჩვენ საუბრობდით დიზაინზე, წინა გამოსვლელი საუბრობდა, ქართველი დიზაინერები და ხელოვანები არიან ფანტასტიკური ხალხი. აი თუ შევხედავ თბილის ფაქტიურად ისტორიის შრეებს ხედავთ, ან ისტორიულ მემკვიდრეობას, იმდენ ძალიან ბევრ რამეს ხედავთ და ჩვენ ვცდილობთ ვიპოვოთ ეს იდენტურობა, ქართული იდენტურობა და საქართველოს სოფლიოს მინდა გავასწოთ ღვინოს შესახებ ვიცით, 8000-იანი ისტორია და ამ და არა მხოლოდ ღვინო, მაგრამ ღვინო ალბათ გახლავთ ბაზარი, რომელიც სხვა პროდუქტებსაც გამოწევს ბაზარზე და მაგალითად რა შეეხება ავეჯს, მაგალითად ინდუსტრიული ზონიდან ქუთაისში მე აღმოვაჩინე პიროვნება, რომელიც ნიდერლანდებში ახორციელებს ექსპორტს. So this brand, so we've got some ბრენდები აღმოვაჩინეთ, გვაქვს წარმატების ისტორიები for other markets, but we need to bring these people together. ეს ხალხი ერთად უნდა შევყაროთ, ანუ ბიზნეს კლასტერები გაახლავთ ადამიანების ერთად თავმოყრა და მათი გაძლიერება. ჩვენ ავეჯის კლასტერის მაგალითი мотивация პრინციპში ბულგარეთის ავეჯის კლასტერის მაგალითი საქართველოსთვის, ქვეყნისთვის, ნამდვილად გვაქვს ეს ისტორია კარგად შესწავლილი. რამდენიმე წლის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი ზრდის ტემპი და ეს გახდა მაგალითი ცხადია. საქართველოს ავეჯის კლასტერის განვითარების პროცესში ხართ ჩართული, როგორც აღნიშნეთ და საკმაოდ მნიშვნელოვნად. კლასტერი შარშან ივლისში დარეგისტრირდა თუ არ ვცდები, ანუ 1 წლის იუბილეა თვის ბოლოს. შესაძლებელია უკვე შეფასება ამ 1 წლის განმავლობაში შედეგის. რას მიაღწია კლასტერმა 1 წლის განმავლობაში საქართველოში?
And this is the very first Georgia cluster, right? And პირველი first people, they always will be remembered. So for 1 year now, we are able, first of all, to bring more people together, like enthusiast people who believe that things can change because clusters are all about people. Even if you have the lovely product, if you don't have the right people, the right personality, the energy, nice work, So we found a very interesting industrial district in Avchala. Next to the rugby stadium. There will be some links soon, so watch out. Because rugby is the other export. Could be an export for Georgia, very interesting. And ექსპორტის თვალსაზრისით შევხედოთ რაგბის პოპულარობიდან გამომდინარე. საქართველოს ერთ-ერთი კომპანია მსოფლიოში რაგბის თვალსაზრისით სათამაშოს ტოპ 5-ში შედის თუ არა და რატომ არ იყოს გამოყენებული სტადიონი, რათა მსოფლიოსაც გავაცნოთ ჩვენი აქტივობა. ანუ სხვადასხვა ესეთ ეგრეთ წოდებული გიჟური იდეები მოგდის ერთ-ერთი გახლავთ ნიშური პროდუქტის მონახვა furniture collections together with wine. მაგალითად ნიშური პროდუქტი ეს არის ღვინო და there's no way you need to have a brand, you need to have საქართველოს ცოტა გაუჭირდება საერთაშორისო ბრენდებთან კონკურენცია მცირე სერიებით ხარისხი დამატებული ღირებულება აი ეს გახლავთ ძირითადი identifying people and we really identified მიმართულება და ჩვენ უკვე 175 ბიზნესი აღმოაჩინეთ ავჭალაში მე სოფიაში არ გამოჩერს რაოდენობა და ჩვენ ვაფართოვებთ ამ ჯგუფს ამ 175 კომპანიის სხვა კომპანიების დამატებით თითქმის წელი საქართველოსდან კარგი კომპანიები გვინდა დავაკავშიროთ დიზაინერებთან და მუშაობთ ასევე ინგლისელი კონსულტანტების ჩართულობით ეს არის სტრატეგია ბიზნესი ბიზნეს მენეჯმენტი ასევე იტალიელი კონსულტანტი ყავს დიზაინზე კონცეპტუალურ საკითხებზე რათა ეს კოლექცია ექსპორტზე გავიდეს ავეჯის. იმიტომ რომ გწამს რომ არსებობს პოტენციალი, ეს გახავთ ტრადიციული ინდუსტრია, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს ეხმარება დასაქმებაში. იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიფიქროთ ასევე რეგიონებზე და რეგიონებში არსებობს კომპანიები, რომლებიც აქტიურობენ, მუშაობენ ამ სფეროში, მხოლოდ თბილისს არ გულისხმობთ და ჩვენ რეგიონებიც უნდა განავითაროთ. ანუ სოციალურ-ეკონომიკური ზეგავლენა ამ ინდუსტრიული მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ აი რეგიონებში გავაქვს გზავნილი რომ მათაც შეუძლიათ მიაღწიონ ბევრს ბულგარეთში მაგალითად ტრადიციულ ინდუსტრიაში ავეჯის წარმოებაში უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში ანუ იმ ბიზნესში რომელსაც ჩვენ ვყანელობ ჩვენ კონტრაქტზე დამყარებული წარმოება გვაქვს სასტუმროებისთვის მიწოდებას გულისხმობ დაახლოებით 20,000 ნომერი სასტუმრო ნომერი აღჭურვეთ we are in Ibis, we are in Novotel, we are in Mariochi, Ibishi, Novotelში, Toyotas, წარმომადგენლობაში L'Oreal-ის ეს ყველაფერი მოდის ბულგარეთიდან 20-30 კომპანია, რომელიც სპეციალიზდება სხვადასხვა პროდუქტებს ის წარმოებაში და ჩვენ ვანახებთ, რომ ეს შესაძლებელია. ამის გაკეთება ხელგვეწიფება. კლასტერის გარეშე კომპანიები ვერ გააკეთებდნენ ამას, იმიტომ რომ მცირეებია, მცირე მოცულობის კომპანიებია და ქუთაისში ვერავინ ვერ აღმოაჩენს, თუ ესე არ გავიყვანებთ იგივე ქუთაისური წარმოება მსოფლიო არენაზე. აი ესეთი საკმაოდ კარგი მაგალითები გვაქვს და ძალიან ძლიერი ექსპორტი მიმართულება და მოდელი ვართ ევროკავშირის სხვა კლასტერებისთვის ინტერნაციონალიზაციის თვალსაზრისით, იმიტომ რომ მოგვიანებით უკვე მისთვის რამე მოხდა რომ ავსტრალიიდანაც წამოვიდა შეთავაზებები. ავსტრალიამ გაიგო რომ ბულგარელების ავეჯის წარმოებლები მაგალითად ლონდონის სასტუმროებს აღჭურვავენ და ავსტრალიიდანაც წამოვიდა მოთხოვნა.
საექსპორტო პოტენციალის გაზრდაზე ვისაუბრეთ, სამოქმედო გეგმაც დავსახეთ, რამდენიმე თვის წინანდელი ინფორმაციით დაახლოებით 30-მდე კომპანია იყო ჩართული და ახლა გაიზრდებოდა დარწმუნებული ვარ და კიდევ უფრო მეტი ჩაერთვება ამიერიდან ამაშიც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. თქვენ ახსენეთ მაგალითი, სწორედ კლასტერის მაგალითი ბულგარეთის, მეც ვახსენე, მაგრამ ახლა საინტერესოა ძლიერი ქალის მაგალითზე ვისაუბროთ ჩვენს გადაცემაში ვართ. ქალი მეწარმეების როლი მინდა სწორედ თქვენთან ერთად განვიხილო ქვეყნის განვითარებისთვის. რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ ქვეყანაში ქალი მეწარმეების წახალისება და შეგვიძლია სწორედ ბულგარეთის მაგალითზეც ვისაუბროთ და საქართველოში თქვენი დაკვირვების მიხედვით. There is there are so many strong powerful women in Georgia. It's like by chance. I'm not a feminist, right? I believe in equality. Gender is not that important. Gender მაიზამაინც მნიშვნელოვანი საკითხი არ გახლავთ, მნიშვნელოვანია რომ შეძლო საკუთარი თავის რეალიზება, როგორც ადამიანმა. თავარია სწორი მენტალიტეტით ცხოვრობდე, არა აქვს შობა ქალი ხარ, კაცი ხარ, მაგრამ ჩვენი როლი, ქალების როლი საზოგადოებაში ძალიან სერიოზულად შეიცვალა უკანასკნელი საუკუნის განმავლობაში. საქართველოში და ძალიან კარგი მაგალითი მინდა. I couldn't miss it, you know. კონცერტს დავესწარი, შეკვეთილში ვერ გამოვტოვებდი. ეს გახლავთ საკმაოდ კარგი მაგალითი რეგიონალური განვითარებისთვის. აშენდა შავი ზღვის არენა და მე რეგიონი ვითარდება კონცერტზე. რა თქმა უნდა მეწონა კონცერტზე რა დავაფიქსირე რამდენი ქალბატონი როიტყვენ მიატყდა თავის მეუღლეებს მეგობარ მამაკაცებს წავიდეთ იქ წავიდეთ აქ და გამოდის რომ ქალები ხელმძღვანელობენ მამაკაცებს და უმრობ ანუ ქალებს შეუძლიათ ხელმძღვანელობენ მამაკაცებს სხვადასხვა ბიზნესებში საქართველოში ვხედავ რომ ქართველი ქალბატონები საკმაოდ ძლიერი პიროვნებები არიან შემართულები. I can really feel that. And I see that they need to believe themselves. It's not their role is not just sit at home and not just to be next to their man. Because the role really is change and it's a modern woman. So modern life roles need to be more kind of distributed in a family. So there is not like a subscription or like a label. I'm a man, I have to do this or I'm a woman. I'm married, you know. My man is Englishman. He's in the kitchen. He's buying, things from me. Just because I don't have time, which doesn't make him less man and me less woman. It's all about people and their ideas, not just about you and ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მაგალითი, თქვენ 2010 წელს მეწარმე ქალბატონად დაგასახელეს ბულგარეთში, მე ვერ გამომრჩებოდა ეს მნიშვნელოვანი ფაქტი. თუმცა საინტერესოა, რამდენად ბევრი ბარიერის გადალახვა მოგიწიათ იქამდე სანამ მიაღწევდით ასეთ მნიშვნელოვან წარმატებას სხვადასხვა მიმართულებით. იყო თუ არა თქვენ ცხოვრებაშიც მსგავსი ბარიერები, ქალზე და კაცზე საუბრობთ ცალ-ცალკე? Oh, of course. I would lie if I haven't, right? But I like challenges because I'm a sportswoman. Maybe you can see it. I see. Very good. I really like this sports. I like the sports spirit and then the principle. სპორტული სულისკვეთება მიზიდავს. ანუ მომეცი გამოწვევა და დამისახე მიზანი და ამას მივახცე. ალბათ არასწორი განწყობა ქალებისადმი და მენტალობა იყო პრობლემა. როდესაც დავიწყე ბიზნეს პარტნიორთან მუშაობა მე მარტო არ ვარ კიდევ ერთი ქალბატონი არის ჩემი პარტნიორი მაგრამ მე პრესპიკერის როლი მაქვს მორგებული so when we were like 10-12 years ago so young 10-12 წლის წინ ძალიან ახალგაზრდები to these businesses to these furniture manufacturers just think about a proper furniture manufacturer you know mogotsovas machines and this factory and I was telling him I need your furniture for marriage and I'm going to pay this I'm going to pay you
წარმოების ხელმძღვანელს ვეუბნებოდი, მაგალითად 250 ევროს გადაგიხდი, მარკეტისთვის მინდა. შენი სავეჯი, შენ ხუმრობ ალბათ მე იყო ესეთი არასწორი განწყობა, რომ განსაკუთრებით ესეთი მამაკაცების, ნამდვილი მამაკაცების შედგენ გოლში ეს ვეხმარება, იმიტომ რომ მათ იციან, რომ ქალი მოქნილია და ზოგჯერ მამაკაცები ვერ გრძნობენ, რომ ქალმა შეუძლია გაუწიოს კონკურენცია და ქალებისადმი უფრო კეთილგანწყობილები არიან და ქალებსაც განსაკუთრებით კარგად ვიმუშავეთ და აი ეს იყო ძალიან სიამოვნებს თქვენი მოსმენა, ძალიან ზუსტი აქცენტების დასმა. ერთი კითხვა მიჩნდება, ჩვენ სპორტზე ვისაუბრეთ, სპორტული ხართ, ნამდვილად აღიქმება ეს, აქვე გიპასუხებთ. არაჩვეულებრივად გამოიყურებით. სამსახიობო კარიერაზე ხომ არ გიფიქრიათ ოდესმე? მე ვხედავ თქვენს ნიჭს და მიმართულებას, რომელიც შეიძლება რომ უკვე გაღვიძებულია, არ ვიცი თქვენს მონაცემებში ჩვენ ვერ ამოვიკითხეთ ეს მიმართულება, თუმცა სამომავლო გეგმებში ხომ არდევს. არაჩვეულებრივი ენერგეტიკა მოდის. I really enjoy being with you. I like being on stage. ძალიან სასიამოვნოა თქვენთან საუბარი. I like giving. I like თქვენი აურა, მაგრამ მე მიყვარს აი ეცეთ რა ესეთი როლის მორგება, რომ იმედი მივცე ადამიანები ამას აცხადებენ ბულგარეთში, რომ თქვენ ხართ აი რაღაც იმედის წარგზავნილი და განსაკუთრებით დიდი ოცნებები უნდა გადაჭრათ. თუმცა ფილმის წარმოების ინდუსტრიასთანაც მაქვს შეხება ეროვნული კლასტერების კონფერენცია მინდა მოვაწყოთ, იმიტომ რომ არსებობს მაგალითად საქართველოშიც კლასტერები და კინოგადაღების ჯგუფები ოქტომბერში ბულგარელებს ჩამოვიყვან. იმიტომ რომ ზოგიერთ ჩემი კლიენტები კინოინდუსტრიაში არიან ჩართულები, მაგრამ ეხლა ამჟამად უფრო აქტიურად თანამშრომლობ მუსიკის სფეროსთან და რამდენიმე ჩემი მშობლიური ქალაქიდან რამდენიმე და ნიჭიერ გოგონას უჭერ ხარს აი პროდიუსერის როლში გამოდივარ. მიყვარს სხვადასხვა როლები, იმიტომ რომ საკუთარი თავი უნდა აღმოაჩინო, უნდა შეცვალო, იმიტომ რომ სამწუხარო ცხოვრება ძალიან მოკლეა. ძალიან სასიამოვნოა ჟენევიევასთან საუბარი. ძალიან ბევრი აღმოჩენაა მის ხარჯზე. სულ ახლახანს რამდენიმე წუთის წინ კიდევ ერთი ბიზნეს პარტნიორობა დაიბადა, ეს მაყურებელს უნდა უთხრა, ჩვენს პირველ სტუმარსა და ჟენევიევას შორის პროდიუსინგის მიმართულებაც ძალიან კარგად აქვს მას განვითარებული, უცბად ხედავს იმ ნიჭს და მნიშვნელობას, რომელსაც განვითარება სჭირდება და ყოველთვის უდგას გვერდში. ძალიან მახარებს ის, რომ საქართველოში ხართ და ჩემს გადაცემაში მოიცალეთ და მოხვედით, დაგვითმეთ დრო. მე იმედი მაქვს, რომ არაერთხელ იქნებით ჩემი გადაცემის სტუმარი, სხვადასხვა მიმართულებების განსახილველად მრავალმხრივია ჟენევიევას სამუშაო არეალი, სწორედ ამიტომ ძალიან დიდი დროის დათმობა ჭირდება, რომ გადასცეთ მაგალითი სხვა ქალებს გააქტიურებისთვის. ჟენევიევა ქრისტოვა, ბულგარეთის ავეჯის კლასტერის ხელმძღვანელი და ბულგარეთის ბიზნეს კლასტერების ასოციაციის პრეზიდენტი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მას მობრძანებისთვის, იმ არაჩვეულებრივი აურისთვის და გამოცდილებისთვის, რომელიც გაგვიზიარა. ის მრავალგზის იქნება კიდევ ქალების ნარატივის სტუმარი. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ. ზუსტად 11-ზე მორიგი მნიშვნელოვანი საუბრით და იმ აქცენტებით, რომელიც გვჭირდება და გამოგვადგება საქმისთვის დროებით.